საზღვრის უკანონო ტყვეთის საქმეზე ბრალდებული მიხელ სააკაშვილის პროცესი მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში. ექს-პრეზიდენტმა და მისმა უფლებადამცველებმა გააპროტესტეს. პროცესის ისე დარბაში ჩატარება, სადაც მონიტორი არ არის და სიტყვით მიმართვის დროს გამოსახულება არ ჩანს. მათ მოითხოვეს პროცესის ისევ იმ დარბაში გამართვა, სადაც აქამდე ტარდებოდა, თუმცა მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა. მიხელ სააკაშვილმა პროცესის მიმდინარეობისას პოლიტიკური განცხადებები გააკეთა, ძირითადად წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით. უზრუნველყოფილი პარტია მოსამართლეს აქ მიხეილ სააკაშვილი ჩართულია, რომ ხედავდეთ მიხეილ სააკაშვილს. რადიო არ არის დაგეგმილი. სადაც მიხეილ თუ მინდა მონაწილეობა პროცესში, შესაბამისად დღესაც დავუყვეთ რადიოში ახლა ჩვენ გამოსახულება არ ჩანს და ხმა ისე შეუძლებელია და თქვენი პოზიცია როგორი იქნება და გავაკეთოთ შემდეგ ამას. ეს დაავიწყოთ შენ პოზიციას ამ პროცესთან დაკავშირებით. მე მითხრა იმას რომ ოპოზიცია ერთმანეთში ლაპარაკობს. ამ პროცესს ყველას მოდი გავიცვიო. მიხეილ სააკაშვილის ნომერი არის 5 ნომერი. მიხეილ სააკაშვილის პარტია ეს არის ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობა. ძალიან ის არის ევროპული შუასრო ჩვენი თავად დაგილი. ორი მესამე ჩვენი ის არის ის ხალხი, ვის არასდროს არ მოვიდა ხელისუფლებაში. იმიტომ ეს არის განაცხადება ახალი თაობა მოვიდა ნაციონალურ მოძრაობის ხელისუფლებაში. მეორე მესამე ძალიან თავდაპირველად ჩვენი ლეგში თიკამოშავა ძეობა თუ სამშვილის დედა და რას არის სამშვილის დედა და ამბი პოლიტიკური პასპორტი როგორ ჯაბარებდნენ არის ხალხი ინიციაში არ შევიდა და მართავს შტაბიდან პროცესებს და ეს ხალხიც ძალიან დასაბაშებელი უახლოეს დღეებში დავებოდეთ ეგრეთში პროვოკაციებს და რეპრესიებს. აუცილებლად ორი საკითხი ხარ გამოვიდა რაღაც ეს მაჟორის ხელოვნური ინტერესი ფუნდოსები ამაზე მუშაობენ. ჩემში მეყვარდი რომელიც არის ხელოვნური ინტერესი ძაში დაგიბრუნდა ხალხი მოვიდა ამარჩენებს გაყალიბა შეუძლებელი მაგრამ ეს ტექნოლოგია კარგადაც ის და მას უნდობი ყველა ადამიანს ყველა იმიგრანტი ის ყველა ის მერაცის მას უშოში უნდა ჩამოვიდეს ახლის ცხა და მე ვეკარტან კიენა სასწაულებს ამარკულებს ჩვენ ნაციონალურ მოძრაობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ეს არის ამარჩენებს პირველი